აი მომავალ წელს გოდერძი ჩოხელი საიუბილეო წელია, 70 წელი შეუსრულდებოდა. Და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო წელს პატარა მიძღვნა მის დამის. სასურველი იქნება, რომ მომავალ წელს მთლიანად მივუძღვნათ გოდერძი ჩოხელს, ნახოთ აბა როგორ შეძლებთ მისი ფილმების აღდგენას. წელს სასიხარულო იყო, რომ მარიამ ადამაშვილმა თავისი დოკუმენტური ფილმი გვანდო მესტის ფესტივალზე, იმიტომ რომ გოდერძი და მთა ფაქტიურად ერთი და იგივეა. ამიტომ ძალიან ისეთი ამაღელვებელი, მე მგონია ყველაც თვალცრემლიანი გამოვიდა ქართველი და უცხოელი მაყურებელიც ამ ფილმიდან და გაიგეს ვინ იყო და როგორი რეჟისორი ყავდა ქართველებს. მე განსაკუთრებით მეამაყება, რომ გოდერძი ჩოხელი ქართული ფილმის ნაწილი იყო და დარჩება კიდევაც ქართული ფილმის ნაწილად. მარიამ ადამაშვილს კი ძალიან დიდი მადლობა ასეთი ემოციური ფილმისთვის.